Ai guzpelar artertici prestuiș artmo mismenia de xorum kit xot rășele gebi a virtet zvergeti. Cuți mandate iga cuți. Virtet. Ai art armut genara mac sair tot anu marcla are naieri interese are mac emisiune martat atat mismeni tot. Tavi stilistici, tavi formit. Es cola periari marcla e xtilo Corea. Xșira dar xumarob xol mem tor marcla xil ba utrire ba cola pris xot xtilo Corea berot pro timi regim are stilistica are es sab chota xtilo Corea ul stilistica e terti la zalian machar epsro im adgila se xamin sa tchadebda is pikeri sheitsvala anu namusiani adamianebi ikatski ayam panjarashi taghmochtenda adamianma gaaketa ganchadeba ro chem ghirebulebebtan tanqhedrashi unda iqos is rats vaketebo da is pikeri aris ikidan tsamosul da soret es protesti aris is napertskali rats me madzles namdulat imets ro ai es surati is surati igive rats parlamentshi gvinakhavs kidevo tsxo es shotadzis danishnis drosats igive iqo marto chtilo koreuli tashebit marto et martveli partia და ეხაც ესეთი სურათი მივიღეთ ქვეყანაში. ამიტომ აქედან გამოსავალი არის ერთადერთი, რომ დარჩე პრინციპულად მართალ პოზიციაზე. ეხა თუ იქიდან დაიწყება რეალური რაღაცა რეალური გამოსავლის ძება, რა თქმა უნდა, ჩვენ კრიზისის კი არ გვსიამოვნებს. Უბრალოდ გამოსავალი უნდა იყოს რეალური გამოსავალი და არა ის, რომელიც აწყობს ბიზნესს. ახლა გამოსავალზე ვისაუბროთ. გასაგებია, რომ ბიზნესიონიშულ სამწუთში ყველაზე მეტად რაც არაწყობს, ეს არის თქვენი პარლამენტში შეუსვლელობა. ამიტომ სრულ თავის რესურს, ძალისხმევას, შესაძლებლობებს დახარჯავს იმისთვის, რომ რომელიმე ერთი მაინც გამოგლიჯო ტყელიდან და დაარწმუნოს პარლამენტში შესვლაზე ან შეუქმნას ისეთი სივრცე ირგვლივ, რომ ის ულებული გახდეს შევიდეს. გადააწყვეტინოს მოკლედ ეს მისთვის სასურველი გაწყვეტილება მიაღებინოს. აი ამ შემთხვევაში რა გეგმა აქვს ოპოზიციას? თუ კითხვენ აღარ გეკნებათ სათქმელი რომ ჩვენ ერთიანნი ვართ. ალბათ ამას განიხილავთ. ალბათ ეს რეალისტური შეიძლება იყოს. ვერ ანუ მე ვერავიზე და ვერაფერზე თავს ვერ დავდე და გარანტა არ მიყვარს ეს რაღაცა იტყუილების ლაპარაკი, იმიტომ რომ თუ უნდა ილაპარაკო ეს. არ ვერავიზე მე თავს ვერ დავდე. მე მისთვის სწორედ ამიტომ სვამ. თუმცა მე ყოველდღიურად აი რომ ვიღვიძებ და რომ თენდება და რომ თავდება ოპოზიცია არის ერთიანი. Da, ეს ყოველი დღე ერთიანობის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა, ვიღაცას თუ გამოგლიჯავს, რაღაცას თუ ის მოახერხებს, ჩემი აზრით, აი ესეთი რაღაც ამოგლეჯილი ერთი ორი ადამიანითაც პრინციპულად ეს ერთიანობა არ დაიღო. შეიძლება საერთოდ გახლიჩოს. არ ვიცით როგორ იქნება, მაგრამ აქამდე ჩვენ ყველამ თავი მოვიტანე და მე მგონი ყოველას ესმის რამხელა პასუხისგებლობა არის თითო ოპოზიციონერზე. რომელმაც უნდა შეინარჩუნოს პრინციპული პოზიცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ იქნება მაგიდაზე რეალურად, ჩვენ ხო რეალურად მოლაპარაკებაც არ დაგვიწყია. ეს არ არის მოლაპარაკება, ეს არის ცალმხრივი უბრალოდ რაღაცა პროცესი. ოცნებას აბსოლუტურად არაფერი არ დაუდია. აბსოლუტ პირიქით, სულ რაღაცა რეპრესიები, ეს დაჩქარებული ეს ცესკოს ხდომები და ასე შემდეგ. ამიტომ თუ ესენი მიხვდებიან, რომ ჩვენ აი ეს ერთიანობა გვაქვს მყარი და პრინციპული, აუცილებლად მოუწევთ რაღაცის მაგიდაზე დადება. ლაპარაკი რომ არ არსებობს, არ ჩაატარებენ რიგარეშეს. აბა ხო არის თქვენ წინასწარ კაი ჩავატარებთ. აი როცა მოუწევთ უკვე მაშინ იყვენ. ამიტომ ეხლა არის რაც ყველაზე ძალიან უყვარს ბიძინა ივანიშვილს, ვაჭრობის რეჟიმი, სადაც ბიძინა ივანიშვილი როგორც პროპორციულზე რატო თქვი, კი არა რომ ყოველთვის ესე იქნება, მაგრამ პროპორციულზე იგივე სტილი იყო, ხო, მისი, რომ გამოდიოდნენ სპეციალურად კალაძე, ან როგორ არ ცხვენიათ ესე რომ ცვლიან მე ამ სიტყვებს რაღაც ფასი ხო, როგორც გამოვდიოდნენ რომ დახურულია კარი, გამორიცხულია. იმიტომ რომ ეს იყო რაღაც მოლაპარაკების ტაქტიკა, რომ აი მე ვანახებ რომ ძალას რომ შანსი არის და გავტეხავ იმათ. იგივე სხვა არის სამკაცმარები. იგივეს აკეთებს ახლა. იმ პროცესში, როდესაც პროპორციული არჩევნების საკითხზე მიდიოდა უსასრულო მსჯელობა და უსასრულო შეხვედრები ასევე ელჩების თანამონაწილეობით, ოპოზიციას უფრო მეტი მხარდაჭერა ჰქონდა საერთაშორისო სივრციდან და თუნდაც თვითონ იმ ელჩების მხრიდანაც, რომლებიც მართავდნენ და მოდერატორები. იმიტომ არ არის ანალოგია ზუსტი, ხო? შეხვედრებს. აი ახლა ეს არ ჩანს. ეს არის თუ არა თქვენთვის პრობლემა. ანალოგია ამიტომ არ არის ზუსტი. მე ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ მხარდაჭერა არ გვაქვს, მაშინ იყო ძალიან ცალსახა ეს გერმან მოიტყუა პირდაპირ და ამ ტყუილზე ყველა ერთად გაბრაზდა. ეხლა არ არის ლაპარაკი რომ ელჩები ან საერთაშორისო თანამეგობრობა არ ლაპარაკობს რომ ამარჩევებს ქონდა უსერიოზულესი პრობლემები. მათ შორის ჩვენ ნახეთ არაერთი ისეთი განცხადება ფატალურად ფლოუდ როგორ იქნება გაყალბებული ფაქტია ფატალური პრობლემების მქონე შედეგები. ხო, ანუ აქ პრობლემაზე არის ერთიანობა. არ მოვიტყუები, განსხვავება არის ამ პრობლემიდან რა როგორ უნდა მოიქცეს ოპოზიცია. ხო, ანუ გვეუბნებიან რომ მოდით აიგებ რაღაცა ეს ნაბიჯი, ამ საჯაროთაც გვეუბნება ეს ნაბიჯი გადადგათ. ჩვენ ვამბობთ რომ დიდი მადლობა ქართული დემოკრატიის მხარდაჭერისთვის, დიდი მადლობა რომ თქვენ ხედავთ ამ ყველაფერში პრობლემას, მაგრამ უკვე იმის შესახებ თუ როგორ მოიქცეთ პოლიტიკურად, ამაზე ჩვენ თვითონ მივიღებთ დიდი პატივისცემი, ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტლებას და რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩვენი პოზიციის ახსნას. ამიტომ ანალოგია ზუსტი არ არის, მაგრამ ქართული ოცნების მოქმედებების ლოგიკა არის იგივე.
ვაჭრობა ტყუილი აი ესე გამოსვლა და უტიფრად ლაპარაკირო ხა წითელი ხაზია შე წითელი ხაზი რას ნიშნავს 100 ჯერ გადაუწევიათ წითელი ხაზების ლურჯის და მწვანეს და ყველაფერი საერთოდ მათ სიტყვას მართლა ფასი არ აქვს ამიტომ ჩვენ თუ გავაგრძელებთ ამ ერთიან პრინციპულ პოზიციას ქართული ოცნება რომელიც თავად არის ხა ჩიხში მოქცეული აუცილებლად მოუწევს ნაბიჯის გადატანას აი ჩვენ ახლა ხედავთ კადრში რომ პატარა დაძაბულობაა ცესკოსთან სრულად თუ შეიძლება ვაჩვენოთ რესურსს ხოვოთ იქ აქტივისტები ცდილობენ კარტოფილი შეტანას ცესკოს შენობაში რომლითაც მათი თქმით ხელისუფლება მოისყიდა ამ ორჩევნებს მოისყიდული არჩევნების რომელიც გააყალბეს მოისყიდეს ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ ქართული ხალხის არჩევანი მოეპარათ ვაიმე გოდიში ქართულ ხალხს მოპარის არჩევანი ეს იყო ის არჩევანი რომელიც ჩვენ პირადად ჩვენ თითოეულმა ახალგაზრდა მოციულის მოვიპოვით პროპორციული მაგრამ თავზე გადაგვახიეს პროპორციულიც თავზე გადაგვახიეს კონსტიტუციაც თავზე გადაგვახიეს ყველაფერი აურიეს აბსოლუტურად პლუს ხალხს ხოცავენ და შესაბამისად იპარავენ არჩევნებს პლუს იმიტომ რომ უნდათ უზურპატორი ივანიშვილი არის შეულებრივი უზურპატორი რომელსაც სურს მუდმივი ხელისუფლება მუდმივად უნდა რომ იყოს ხელისუფლებაში მაგრამ ესე არ გამოვა იმიტომ რომ ქართული ხალხი არის ძალიან გაბრაზებული მათ რეალურად ხმები მოპარეს ეს არის 300000 ხმა რომელიც მოიპარეს მეორე ტურზე სადაც ოპოზიცია არ გამოცხადებულა დაწერეს 154% კარგით გასაგებია რაც ხდება ცესკოს მიმდებარე სივრცეში ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით იქ თუ კი შემთხვევით რაიმე გამწავდება და აი შეჯამება დღეის შეჯამება მეტრო ხვალდილით რა პოზიციით ვინ გაიღვიძებს და რა სიახლე იქნება ეს ალბათ კიდე ცალკე განსახილველი იქნება პროცესი აი დღეს საღამოს რისი თქმა შეგიძლიათ თქვენ ოპოზიცია რჩება ერთიან პოზიციაზე როგორც არ შესვლაზე ასევე ბევრ სხვა საკითხზე ამ კრიზისში შეფასებაში ამ კრიზისისა და ბურთი ეხარი ქართული ოცნების ხარეს მათ უნდა რეალურად გადმოდგან ნაბიჯი რეალური ნაბიჯებისთვის სალაპარაკოთ სამოქმედოთ სამჯელოთ რა თქმა უნდა ოპოზიცია არის მზად მადლობა ელენა ხოშტარიას ევროპული საქართველოს წარმომადგენელს რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს